ეს უნდა დაეწერათ ჯვარი და მოსულიყვნენ ხელის მოწერის ცერემონიაზე. ეს ჩემთან ხდება უკვე მეოთხედ. და გოგომ თინიკომ თქვა უარი. შენ და ამდენი ყვავილი, ამდენი ვარდისფერი და თეთრ ფერებში უნდა გამეკეთებია, გამზადებული მქონდა ყველაფერი და დარეკა ამ დრომ რომ ცუდად ვარო. დილის მერე ვაწყობ ამ ყვავილებს, ვარიგებ, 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 არ გათავდა, იმდენი ყვავილი დამრჩა. ძალიან გული მწყდება, ისეთი საყვარლები იყვნენ და ძალიან იმედი მაქვს, რომ შერიგდებიან. და ეხლა არ გამოვიდა, მაგრამ მერე გამოვა. მესამედაა ჩემთან ეხლა ეს ამბავი და ყოველ ჯერზე ვკვდები. ერთხელ მთლად ქორწილიდან რო წავიდა, ხო გახსოვს ის ამბავი და ახლა ნუ კაი, უნდა მოეწერათ ხელი იუსტიციის სახლში და უნდა მოსულიყვნენ აქ დღეს 14 2 საათზე. უნდა მოსულიყვნენ, რომ ფოტოები გადაეღოთ, ფოტოსესია ქონოდათ და უნდა გამეფორმებია, რომ ხელის მოწერის ცერემონია, ფიქტიური ცერემონია გაგვეკეთებია. დილის მერე გავარ და ვარიგებ ყვავილებს. სხვა რა გზა მაქვს? წუხარ, ძალიან შეწუხებული ვარ, აი მეტი რო არ იქნება ის. ნახე რამდენი ყვავილია ყველგან. გაივსო ქოთნები, ვაზები, გადავსებულია ყველაფერი, ვაწყობ, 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 არ გათავდა. ამდენი ვარდი მქონდა, მაგრამ რამდენი ვარდები მაქვს? 20 კონა ვარდი მქონდა მარტო მოტანილი. არ გათავდა. არ გათავდა. რამდენი დავარიგე არ ვიცი. რამდენი. ძალიან ძნელია ეგეთი რამე. ოთხჯერ ვიყავით თუ ხუთჯერ შეხვედრილები, მოდიოდნენ, ვათანხმებდით. ყველაფერი შეთანხმებული გვქონდა, ფერი, ყველაფერი, ყვავილი რამდენი ვარდია, რამდენი, რა ვიცი. შეწუხებული ვარ ძალიან. ჯუჯა. ვიღაცა იტყვის შენ რა გედარდებაო, მაგრამ ასე რო ხარ, რაღაცა ხო გულშემატკივრობ კიდეც ადამიანს და გინდა ბედნიერი და კარგად იყოს. რა ვიცი. ძნელია ეგეთი რამ. აგერ ყრია ამდენი ყვავილი ყველგან. საითაც გაიხედავ ყვავილია, შეხედე აგერ რამდენი, აგერ რამდენი, უკან რამდენი, აი აღარ, აი ნახე ძირს მიყრია ხოლმე. იცი რა, რა მოუვიდათ ვერ ვხვდები ნათია. ეტყობა იჩხუბეს თუ არა, ისე შეხმატკბილებული და ისე კარგად იყვნენ. რა ვიცი. მართლა არ ვიცი. ვერ ვხვდები. აქამდე მისული ამბავია. ეს გეიგებ, ვერაფერს ვერ გეიგებ. კაბაც მაჩვენეს. უკვე დავახლოვდით, რამდენჯერ შევხვდით. ყველაფერი მომიყვნენ. სუფრა არ ქონდა დღეს კიდე კაი. მაშინ მთლად დავიქეცით რა ამბავი იყო მაშინ. სუფრა რო ქონდა გაშლილი 200 კაცს. დღეს არ ქონდათ, სხვათა შორის ქორწილი არ ქონდათ, მიდიოდნენ სადღაც. სად მიდივართო ეგვიპტეში თუ სადაც სტამბოლში თუ აღარ მახსოვს. უნდა წასულიყვნენ. რომ აღარ გათავდა ეს ყვავილი. არ გათავდა, მოვკვდი. თან ეტყობა რომ ვდარდობ. არ მესიამოვნება, კეთება. მაგრამ არასდროს არ შემზარებია ყვავილის ჩალაგება და მიხედვა. პირიქით მომწონს, მაგრამ დღეს რაღაცა არ მომწონს. ეგება შერიგდნენ, მეთქი ვფიქრობ. იცი რა, ამ დროს ზარალს აღარ დაეძებ. იმას ვფიქრობ, რომ ადამიანი დაიქცა. ეგ ხო ძალიან ძნელია ეგეთი რა. ნახოთ.